Ახლა ეს გრძნობა უფრო ნელია. გული წაიღეს ცისკენ ტრედებმა. სადაც მე ვდგავარ, იქ სიბნელეა, იქით არავი არ იხედება. და პოეზია ჩემთვის გულია, და ქარი შემდეგ ახლა თენდება. სადაც მე ვდგავარ, იქ უფსკრულია, იქით არავინ არ იხედება. ჩემთვის სიცოცხლე ისევ ძნელია, და გრძნობის ცეცხლი სხეულს ედება. სადაც მე ვდგავარ, იქ სიბნელეა, იქით არავინ